პრემიერი ასევე არ გამორიცხავს, რომ პირადობის მოწმობებთან დაკავშირებით ოპოზიციის მხრიდან სცენის დადგმას ჰქონდეს ადგილი. მამუკა ბახტაძის თქმით, მთავარია, რომ ნებისმიერ ასეთ საკითხზე იყოს მკვეთრი რეაგირება და ჩატარდეს გამოძიება. პრემიერის განცხადებით, თუ ვინმე თავის თავს აღნიშნული უკანონობის ჩადენის უფლებას მისცემს, მკვეთრი რეაგირება მოხდება. გამოძიების შედეგებს ელოდება საპრეზიდენტო კანდიდატი სალომე ზურაბიშვილიც. From Titouli Mokalaki to Mitumetas and Abismari organization, almost as Ekneba, Eset Shesazlo Simahijes Informatia, or as Moral Rual de Buleba, Cheni Sazugado Bissina Share, Romchun Mivazo, the support S Informatia, Chesbamis Organoves, Romatma Muachinon, Amis Amase, Zalian Quetri Reagireva, Romar, Mukta, Rogorchan, Supasonat, Am Informatis, Mitsodeba. May Masazarga Muritska, Vitsira, Cheni. Opponentების გამრილი ისტორია, რომ მათი მხრიდან კონდეს რაღაც გარკვეული სცენის დადგმას ადგილი. Მინდა ყველას შეგახსენოთ, რომ 2012 წელს ჰქონდა მსგავს ფაქტს ადგილი და მაშინდელი მაღალჩინოსანი ნაციონალური მოძრაობის იყო გასამართლებული სწორედ ამ საკითხზე.